ქიმიურ-ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის ლაბორატორია ერთ-ერთი წამყვანი ლაბორატორია არის ქვეყნის მასშტაბით. აღნიშნულ ლაბორატორიაში ტარდება ისეთი მნიშვნელოვანი ექსპერტიზები, როგორც სასააბართლო სამედიცინო ექსპერტიზის, ასევე ცოცხალი პირების ნაწილში კვლევები ტარდება ნარკოტიკული საშუალებების, ფსიქოტროპული ნივთიერებების, ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარების ფაქტის დადგენის მიზნით. გარდა ამისა, კვლევები ტარდება მედიკამენტების და სხვადასხვა საგანმატარებლების ქიმიურ-ტოქსიკოლოგიურ ნაწილში. აღნიშნული ლაბორატორია აღჭურვილი არის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი აპარატურით, ხოლო ექსპერტიზას ატარებენ მაღალკვალიფიციური ექსპერტები. ქიმიურ-ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის ლაბორატორია აკრედიტებული არის ISO 17005 სტანდარტით, რაც მიღებული შედეგების ვალიდურობის დამადასტურებელია.